დღის კოდი დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და ახლა კიდევ ერთი სტუმარი უნდა ჩაგვერთოს ლონდონიდან. ეს არის მსახიობი ლელა მებურიშვილი. ლელა, თუ გესმის ჩვენი? გამარჯობა. ლელა, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩაგვერთე გადაცემაში. რა თქმა უნდა, ეხლა ეპიცენტრში ხარ მოვლენების და გვინდა რომ გაგვიზიარო შენი ემოციები და ზოგადად ის განწყობა, რაც ახლა ლონდონშია და ინგლისში, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, განწყობა სამგლოვიაროა, ძალიან მოულოდნელი იყო ეს ამბავი, თავად დედოფლის ასაკისა. ის რამდენიმე დღის წინ შეხვდა პარლამენტს, ასე რომ არავინ არ ელოდა ამ ცუდ ამბავს. განწყობა სამგლოვიაროა და ახლავით 10-11 დღის განმავლობაში ალბათ გაგრძელდება ეს სამგლოვიარო დღეები, ბევრი რაღაც შეიცვლება, კიდევ ზუსტად არ ვიცით ყველაფერი. ქუჩებში იგრძნობა ყველაფერი, იმიტომ რომ თითქმის ყველა ქუჩაში ფოტოებია დედოფლის. მინდით შესაბამისად ცოტა მოღრუბლულია და წვიმიანი და თითქოს რაღაცნაირად ქუჩაში რომ მიდიხარ ეს დაყვება ამ სიტუაციას, ეს ამბავი, იმიტომ რომ 70 წელი გავიდა, ეს ძალიან დიდი დროა, ყველაზე გრძელვადიანი მონარქი იყო და კიდე თუ არა ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა მის არსებობას ამ ქვეყანაში ხალხზე. ასე რომ ეს დიდი ცვლილება ამდენი წლის მერე ვფიქრობ ცოტა რთული იქნება. ხო, მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დღეა სამგლოვიარო დღეა და მნიშვნელოვანია ის დამოკიდებულება, ხო, რომელიც წლების, ათწლეულების განმავლობაში ყალიბდებოდა საზოგადოების წევრებისგან დედოფლისადმი, როგორც ლელამ აღნიშნა, არის მთლიანად სამგლოვიარო განწყობა. საინტერესო არის, აი ჩვენ წინა ჩართვაზეც მარინამ გითხრა, რომ აშკარად შეინიშნება რაღაც აბსოლუტურად განსხვავებული, ხო, ყვავილებით მიდიან ბუკინგემის სასახლესთან. ამ შემთხვევაში ლელა, თქვენ როგორ აღიქვით ის ვითარება, რა არის ის, რაც კაფიოდ მიანიშნებს ადამიანს, რომ დღის წესრიგი არის მთლიანად შეცვლილი ლონდონში? იმდენად შეცვლილია ყველაფერი, რომ მაგალითად სკოლაში როცა მივიყვანეთ ბავშვები, ცოტა დიდი ხნის განმავლობაში კარებები იყოთ დაკეტილი და თითქოს ლაპარაკობდით მშობლები გარეთ იმაზე, რომ სკოლა იქნება დღეს საერთოდ თუ არა. შეიძლება იმდენად დიდ ცვლილებებს ველოდებით ამ ორი კვირის განმავლობაში, რომ შესაძლებელია სკოლებიც კი დაიკეტოს, იმიტომ რომ მთლიანად რაღაცნაირად თითქოს რიტმი გაჩერდება ჩვეულებრივი ცხოვრების სამსახურებით. არ ვიცი, აი თითქოს ჯერჯერობით არაფერი ისე კონკრეტული არ თქმულა, მაგრამ ეს შეგრძნება არის ასე. მრავალი მოვლენა არა, შეგრძნება არა რაღაცეები ჩვეულებრივი ცხოვრების რიტმიდან აუცილებლად ამოვარდება და შეიცვლება ამ დღეების განმავლობაში. ბუკინგემის სასახლესთან ძალიან ბევრი ყვავილია და ძალიან ბევრი ადამიანი მიდის და პატივს მიაგებს გარდაცვლილ მონარქს. ცირა თუ სიყვარული არა, მე ვფიქრობ ძალიან ბევრი ადამიანის სიყვარული დაიმსახურა ამ წლების განმავლობაში დედოფალმა და თუ ახლა თქვა ვიღაცა სიყვარული არ აქვს, უდიდესი პატივი შემა ნამდვილად აქვს მისი, ამიტომ მთელი ქვეყანა ვფიქრობ გლოვობს მის გარდაცვალებას. ლელა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ შემოგვიერთდით, გითხარით თქვენი ხედვა როგორია დღეს ლონდონი, როგორი არის განწყობა დღეს გაერთიანებულ სამეფოში. ლელა მებურიშვილი გვესაუბრებოდა ლონდონიდან პირდაპირ ეთერში.